დედიკო, იცი რა მაინტერესებს? თქვენც გეკითხებით. იცით რა მაინტერესებს გულწრფელად? აი, რამდენი ხანი უნდა გავიდეს, რას, როგორ უნდა შევეჩვიო იმას, რომ ადრე გაღვიძება იყოს ჩემთვის ბედნიერება, ენერგიასთან ასოცირდებოდეს, ნუ ეხა ადრე გაღვიძება 10 საათი და 9 საათი, კი, მესმის მართლა კარგია, გეთანხმებით და თანხმდებით იმაზე, რომ უფრო ენერგიულად ხარ თუ დიდხანს არ გძინავს და ბევრ რამეს ასწრებ, დილიდანვე ხარ ენერგიულად და ასე შემდეგ. But 7 საათი, 6 საათი როგორ შეიძლება ადამიანი შეიჩვიოს ამ ყველაფერს ისე, რომ ეს ყველაფერი იყოს მისთვის ბედნიერება და ძალიან მაგარი. რავი, მგონი 18 წლიდან დილით ადრე ვიღვიძებ. აი 7 ან 8, ბოლო 5 წელი 6 ნახევარი, 6 გააჩნია მდგომარეობას, რა დროს მოუდება თავად გაღვიძება. არ ვიცი. ვისაც ამ დროს გაღვიძება გამეგნიებ და გეხარიათ, კეთილი შევეთ თქვენი. ნათია ტყუილად ოცდებოფო, დედა ტყუილად ოცდებოფო, რა დროს შენს გემოზე ძილიაო. სანამ ჩვენ სკოლაზე დავამთავრებთ იქამდე. ვაი, ვიცი რა მღერადროა. კარგი. ჯობია ისე პოზიტიურად შევხედოთ ამ ამბავს და ჩვენ საჩვენოდ გამოვიყენოთ, ხო? იმიტომ რომ სხვანაირად არ გამოვა. არ გამოვა სხვანაირად. ხო? იმიტომ რომ წინ ძალიან დიდი დროა, აქედანვე თუ თავში ხელები ვირტყი. როგორ იცი? ნერვოზი ის რაც მაქვს ზოგადად, მაგრამ უფრო მძიმე სტადიაში გადამივა. იო, ხო, შეგეუბნები. ძალიან მინდა, რომ ერთი თვე მიყოლებით გავუღვიძო. 10 საათზე, 11 საათზე. აუ, რა მაგარი იქნება. 21 კაცი არ მოუკლავს. ხო? წავიდეთ ახლა ვისეინეთ. აი,